მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში გაჩვენეთ როგორ უნდა გავაკეთოთ სწორად დედლიფტები, ანუ მიწიდან ღერძის ამოწევა, განვიხილავთ ტექნიკის თითოეულ დეტალს და ასევე გაჩვენებთ დამატებით მოძრაობებს, რომლებიც დაგეხმარებათ ამ კონკრეტულ ვარდიში, წონის გაზრდაში და ძალის მომატებაში. მომხევით ბოლომდე. კარგი, დავწერთ ტექნიკი და პირველ რიგში დავადგინოთ თუ როგორ უნდა მივიდეთ ღერძთან და სად უნდა დავდგეთ. მე გირჩევთ, რომ ფეხები ქონდეთ ხრის სიგანეზე. აი ესე, როგორც კი ღერძთან მიხოთ ახლოს, ზევიდან დააკვირდით და ეს ღერძი უნდა აღმოჩნდეს თქვენი ფეხის შუაში. აი ესე, გადახედოთ შუაში უნდა იყოს. ამის შემდეგ ცერათითები ოდნავ გარეთ გაიშვირეთ, რაც უკეთესად დაგეხმარება თეძოების გამოყენებაში და აქედან რას ვაკეთებ? ვეხები ღერძს, ესე ხელით კიდევ შევახებ წვირს, აი ესე და რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ვაძლევ წელს. ქვევით როგორც მოძრაობის აქედან ყველაზე მეტად მონაწილეობა უნდა მიიღოს კვადრიცეპს. წარმოიდგინეთ, რომ leg press-ს აკეთებთ, თუმცა მიწა არის ამ შემთხვევაში leg press-ს მოსდევს და მიაწვით რა. ანუ ვადებ ხელს, შემდეგ შევახებ წვირს და ჩავაგდებ წელს ეს. ამის შემდეგ იმაზე მიწას დავაწვით ერთებით და ისე დავუძრა ღერძს. აი ეს. ანუ მაგ ამის ზევით ვიყინებ საიდანაც და მოვაქ ბოლოს. ჩასვლისას ჯერ თეძოგან ჩუკან ნელა და ისე ისე ვაწვევ მიწას ფეხებით. მომაქვს ხოლოში საჯდომს ჭიმავ და ისე ჩავაქვს ნელა. ყველა დიდი შეცდომა ეს ხედავ. ჯერ ხო წელი აქვს სუსტი და საჯდომის კუნთები და ზურგის კუნთები. შესაბამისად არ შეუძლიათ ღერძის დაძრავნო ხელი წელი არ მოეხოთ. ანუ ხშირად ხედავ ხოლმე ასე გამოიარებს. რაც არის საშინა, ნამდვილი საშინა. ეს კვირდები რა ხოჩ ეს ხოთ შურის. აი ეს. ესე იწყება ხო? ესე მოგვ. ეს იმის ბრალი რომ იმას ვფიქრობენ რომ აი ბიჭი აუწიო. აუწიო. აწევაზე არ არის ახალი ტექნიკა. ესე არის გოთ, არასდროს აუზიერებ თავს. და არც ესე. იმიტომ რომ აქ ზემოდან ჰამსტრინგი არის. ბარზალის კონტროლი იყო. ხარდე თიძო და დააწექით მიწას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მითითება, რომელიც შეიძლება ზურგის კუნთების გამოყენებას. როგორც კი განთავსდებით პოზიციაში, ანუ მივიდან წვიერთან, წელი ჩავაგდოთ, ხო? აქედან რა უნდა გააკეთოთ ნახეთ. ხარ ბეჭმა შეიკრას და უნდა წარმოიდგინოთ, რომ თითქოს ღერძი შეგაქვთ წვიერში ეს. აწყობით თქვენკენ რა. ამ ხარ ბეჭის შეკვეთ ზურგის კუნთებს უკეთესად ვიყენებ და აქედან გამდინარე ძალაც მეტი აქვს. მეტი მაქვს. ანუ ეს შეხები ჯერ თუ მე მაქვს ეს. ჩვენ შეგვიძლია ეს საკეთოთ და წელი ჩამდებული გქონოთ კი, მაგრამ ამ შემთხვევაში ნაკლებად გამოიყენებთ ლატის იმ ძორსს, რომელიც არის ზურგის ყველაზე დიდი კონტი და ყველაზე ძლიერი. ამ აქედან გამომდინარე, გირჩევთ რომ აი ამაზე ვშაოთ, როგორც საწყის პოზიციაში ხარდით, ხარდით შეკარეთ ბოლომდე და ისე დაიწყოთ მოძრაობა. ესეთი ყველაზე ხშირი პრობლემა, რომელსაც ვაწყებთ დედლიფტებზე, არის ის, რომ მოჭიდების ძალა აყოფნით. თორეც უკვე ძიმე წონას ააწყობენ, წესრიგად ვეღარ უჭიროთ ხოლმე ღერძი და აქედან გამომდინარე ტექნიკას ვერ ხოვოთ და თან თითებიდან უცხოდებით. რა შეგვიძლიათ გავაკეთოთ? რა შეგვიძლიათ გავაკეთოთ ამის გადასაჭრელად? აკაჩვები წონით. აკაჩვება ფეხით. აი კიდე ამ ბრინიან კანტელი. ასკომ ჩამოეკიდეთ და გავაკეთეთ აკაჩვები. ეს მოგივაწევთ მოჭიდების ძალას. თუ თქვენ აკაჩვს გაკეთება არ შეგეძლიათ, ამის განსხვავად შეგიძლიათ უბრალოდ დაეკიდოთ. და რამდენ ხანსაც შეგიძლიათ იმ ხანს გაჭერთ. ეს პრაქტიკა ძალიან დაგეხმარებათ მოჭიდების ძალის გაზრდაში, რის შედეგადაც დედლიფტის არამარტო წონას, არამედ ტექნიკასაც გავაუმჯობესებთ. შეგიძლიათ ეს გააკეთოთ კვირაში 2-ჯერ ან 3-ჯერ, მაგალითად ორი სამი მისვლა 10 გამეორება და დაკიდება 1 წუთი ან 2 წუთი, ესეც კვირაში 3-ჯერ. მეორე საკითხი, რომელიც იწვევს დედლიფტის სისუსტეს, არის წელის საჯდომის და ბარზახის კუნთების სისუსტე, რომელიც შეგიძლიათ გადაჭრათ ამ მოძრაობით. ძალიან ხართ მეორე საკითხში. რა თქმა უნდა, განთავსდებთ ამ პოზიციაში, ოღონდ ეს უნდა დაკეთოთ წონით. მე მიჭერს ხოლმე ორი გამოდი აქ ესე, ხოლმე ჩავდივარ. მელა, ამ სისუსტეს კი საჯდომს ჭირავ მთელი ძალით. ისე ჩავიოქებთ. და თავია სწრაფ გამოხვით. და ეს ფეთქება ძალასაც მოგვატებთ.
სადაც დეადლიფტებს ძალიან კარგია. ამასთან ერთად გაგიზრდება წელი და თქვენი უკანაზე. ამიტომ აუცილებლად შეიძლება ეს ვარდში თქვენს პროგრამაში თუ გინდათ დეადლიფტი გავაუმჯობესოთ. და მესამე ვარდში, რომელიც დაგეხმარებათ, არა მარტო მოჭიდების ძალის გაუმჯობესებაში, არამედ სხეულის სტაბილიზაციასა და ფეხების გაძლიერებაში. ეს არის უბრალოდ მძიმე წონის ტარება. აიღეთ ისეთი განტალები, რომელსაც დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში მაინც შეძლებთ რომ დაიჭიროთ. ჩემთვის არის 25 კილო და ესეთი რაღაც გავაკეთეთ. მიჭიროს და ამით დავდივართ და ვცდილობ რომ სხეული რაც შემა გამაგრებულად ხდეს. აი ესე იარეთ. კარგია. შეგიძლიათ რამდენიმე წრე გააკეთოთ. მოგუნდებით. აღოთ უკან. მეჯლის ფიქრსაც აძლიერებს და ზოგადად ძალიან კარგი ვარჩი. აუცილებლად დაგეხმარებათ დედლიფტის გამომჯობესებაში. უკვე ყავთ. კარგი, დღეს დავამთავრებ დედლიფტზე საუბარს. იმედი მაქვს ეს ინფორმაცია გამოგადგებათ ამ კონკრეტული მოძრაობის გამომჯობესებაში. აუცილებლად გაითვალეთ ეს დეტალები, რომელიც დღეს გაჩვენეთ და ნახოთ რომ კარგი შედეგი გექნებათ. მადლობა ყურადღებისთვის და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ხო, არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ? კიდევ მოიწონე და დაკომენტარეთ.